Մոգեսալմեպիտ, մեվար խաթերինը թավի սորքի դեպտան էրթատ, դա ես արիս չյենի արխի յութուբզը որքի դեպի շեսախեպ։ Վագրծել էպ վիդեո էպիս սերիաս, խալխուրի սաշվալեպեպի պխավլեպիս մոլիսս։ Պլատ խեխիլիս կուլտիվացիաշի դա ես մետորի դակավշիրեպուլի արիս նախշիրթա։ Եխա մեմ ակս օրի էրդ տեգիլ է ծարմումալովի սաշոլեպա։ Սարթյակո նախշիրի, ումելից մզատեպա խիս մերքնիս նախշիրի սագան դա նացարի։ Ես Ձալիան նիշնոլովանի այս պրեպարատի միսատույսրոմ դավամուշահոտ չույնի ծենարեպիս պեսովի գանսակուտրեպիտ։ Նախշիրի սաշոլեպասից լվարոմ մովաղթինոտ էգրեց ոտեպուլի դեզինպեկցիա, պրոպիլակտիկա, ռատկան Ձալիան կարգի սաշոլեպա արիս խատեսվա մավնե միկրոորգանիզմեպիս ծինա աղմտեք, դա պլուս համաս շեիցաս ռաղաց կարգոլ միկրոենեմենտեպս, ռոմելից բունևրիվիա, շետիս խիս մերկանշի, կերկշի, ռոմելից շիցորքի դիա չարգուլի, դա ասև է սակոբադաց կամոյի գայներս մծենար է։ Պեսովիս դամուշավովիսաս նախշիրի թիտքնիս շեղուցուլելի է արսեպոպս սխա պրեպարատեպից, մագրամ նախշիրի արի սալիան կարգի դա ռած մթավարի է ուվնեպելի ռոգործ ադամիանիստույս, ասև է մծենարիսատույս, ասև է ասարիս մեոր է նացարի, խիս մերքնիս նացարի։ Նու սայդանից արմոյ է բատուր ու գորգամոդիս նացարի վիցիտ, մագրամ նուշնոլովանի արոմ ոտսաց խեսցուավ են բունեպրվի է խմարով են սխադասխա սացվավ ստիմուլատորեպ, սեսար ուտկատիք նեպա նավթի սալի էրկատուր աղաց գինդա գադամուշավոբելի, գինդա գադամուշավոբելի, անու բենզինի, նավթի, սալի արկա, դա ասե շեմդեք այի ակ արոնդա էղոս։ Ես նացարի, ռոգործ խետավ նացրիս պերի պխույերի, պխույերի, ձալիան, ձալիան կարգատ դամծուարի խե, խիս մեր Հավիդա նացրիս գամուկենեպաս գավեցանի բոսնեոլի դա բաղջողուլի կուլտուրեպիս կուլտիվացիսաս, ոտեսաց գազապխուզ է ամուշավ են խոլմեն եդակս, խշիրատ խտեպարոմ նացարս ախոլեպ են ամնի եդակշի, ողոնդ թավիս ռոս է գամիգի արոմ նիշնելովանի այսի խոս խիս մերքնիս դա արա պոտլեպիս նացարի։ Դա ռատոմ իմիտ ոմրոմ ռոգործ ամիղսնես թավիս ռոս է, պոտլեպ շեից լբաղավ դես ռաղաց առարիս սասարգեպլո բոստնեոլի կուլտուրեպիսատույս։ Արկի դեպիս չեմ տխոշի մի արվիցի, մագրամ չեմ տիսակ մարիսի այս ռոգոմինդայցիարով ունդայիղոս խիս սուպտա ձալիան կարգատ դամծուարի նացարի թիտքմիս պերպլի։ Նացարի արիս իս էլեմենտի, ռոմերից շետիս ձալիան բևրի սախիս օրգանուլ սասուկշի։ Թիտոն գաջերեպուլի է, սխադասխով որկանուլի նիվթերեպեպիտ, դա նացարս խմարով են ռոգործ էրդերդ նախիվար պաբրիկած էսարոտքատ ձանիան բևրի որկանուլի սասուկիսատույս է, խաչ են ուպրալոտ վիղենեպ թամաս ռոգործ Ես արիս ձիրի թադատ շեպարեպուլի որքիտեևի, ամկալբատոն սուկոյիցնով, ես արի չեմի նինիչկա, ռոմելի չեմի պարե, սա որիենտացիոտ մուտի վլորա, այս էտ կոմարով բաշի, մեմ կույդրեովիտ մերգո, դա զիան է բուլի տախվավուլ է բուլի
ნაშულები და მოსვენებაში მყოფი ყვავილები. თქვენ აქ ვერ დაინახავთ მოყვავილე ორქიდეას, იმიტომ რომ როგორც თქვი, ნაცარს აქვს სასუქის კომპონენტები და მოყვავილე ორქიდეაზე თუ არა რაღაც უკიდურესი შემთხვევა და საჭიროება სასუქს არ ხმარობთ. ასევე წარმოგიდგენთ ჩემს ონციდიუმებს, ეს უკვე დამუშავებული მათნაცრით, სმენისფერი ონციდიუმი და ყვითელი ონციდიუმი, რომელსაც ასევე მოვაყარე ნაცარი. ანუ მოყვავილე ორქიდეაზე ვიკავებთ თავს. ნაცარი გამოიყენება ძირთადად ორი დანიშნულებით. ერთი როგორც საკვები და მეორე როგორც სადენზიფექციო, ესე რომ ვთქვათ, წერევისათვის სახიფათო საშუალება. როგორც სასუქი უკვე ვთქვი, ძალიან ბევრი მიკროელემენტები შეიცავს და როგორც სადენზიფექციო საშუალება. როდესაც ჩვენ ვიბრძვით მწერებთან, თავის დროზე გავაკეთე ვიდეო, სადაც მე წყალბადის ჟანგზე საუბრობ, იქ ვთქვი, რომ ნაცარსაც გამოიყენებენ ასევე, თუ მაგალითად სხვა საშუალებებმა ვერ უზრუნველყოს მწერებისაგან თავდაცვა. როგორ გამოიყენება ეს ნაცარი? Ну, бунებრებია, ჯერ უნდა მოვიპოვოთ სუფთა ნაცარი და ძირითადად ორი ხერხით ხმარობენ. ერთი აზავებენ წყალში და ისე აბკურებენ ორქიდეას, ან ჩაძირავენ და მეორე, მე ძირითადად მეორე ხერხს ვიყენებ, ვიღებ ასე დაახლოებით 1 ჩაის კოვზს და ახლოს აი ესე ახლოს ფესვებთან, ზედაპირთან ვაყრი. ძალიან ბევრის დაყრა არ არის საჭირო. ერთი კოვზი ფაქტიურად ორ ორქიდეაზე მყოფნის ხოლმე. და რატო ვაყრი ესე? როდესაც ორქიდეას ვრწყავ ჩაძირვით ან შეშხუპების გზით და ძირითადად შეშხუპების გზით, ეს ნივთიერებები ნაცარი ჩადის ქერქში და ორქიდეა ღებულობს იმ დოზით, რა დოზით თავად მას უნდა. ეს არის მერამდენე შემთხვევა, ну, პირველი შემთხვევა უფრო სწორად არ არის და ვაკეთებ უფრო იშვიათად ვიდრე თვეში ერთხელ. თვე ნახევარი გავიდა, რაც მე ეს გავაკეთე, რომ დავაკვირდები და ვხედავ, რომ ძირებში ნაცარი აღარ აყრია, მაშინ ვიყენებ ამ საშუალებას. მწერებისათვის ეს ერთი ბრძოლის მეთოდია, იმიტომ რომ მწერის კანს წლავს და აზიანებს ნაცარი. თუ ბევრი მწერია, ალბათ აჯობებს, რომ ჩაძიროთ, მაგრამ მე არასდროს არ ჩამიძირია ნაცარში ცენარე და ამიტომ ვერაფერს ვერ გეტყვით ამის შესახებ, უბრალოდ ესე ძირზე ვაყრი. Ну, ჯობია, რომ ფოთოლზე არ მოხვდეს, ახლა მე ფოთოლზე მომიხვდა. გავწმენთ. ამ ცენარეს ჯობია, რომ არ მოხვდეს, არა მგონია, რომ დააზიანოს, მაგრამ მაინც სიფრთხილეს თავი არ სკივა. ასე ყველა ცენარეს მოვაყრი და როდესაც შევაფურებ წყალს, შემდეგი ეტაპი იქნება დღესვე, როცა ყველა ცენარეს მოვაყრი, შევაფკურებ წყალს, წყალი ჩაიტანს ამ ნივთიერებას ქერქში და დალექავს. ჩაყვინთვის დროს არის საფრთხე იმის, რომ მთლიანად გაირეცხოს ეს ქოთნები, ამიტომ მე რა კი ვიცი, რომ холод შევაფკურებ წყალს, ასე თამამად ცოტ-ცოტას მოვაყრი გარშემო ყველა მხრიდან. ფესვის გარშემო, ფესვზე არა. თუ მცენარი ზედაპირი თხელია, ნაცარმა შეიძლება დააზიანოს. ორქიდეას ეს არ ემუქრება, მაგრამ მაინც რა კი ვიცი, რომ შეიძლება ნაცარმა დააზიანოს, ასე გარშემო холод ცოტას შემოვაყრი. ანუ ერთი ჩაის კოვზი მყოფნის ხოლმე ორ ორქიდეაზე. ასე რომ ვთქვათ, ყველა ორქიდეას შემოვაყარე ნახშირი გარშემო და ის გადამჩენია შეუშხაპნო ჩვეულებრივი ნადგამი წყალი. ანუ რა გავაკეთეთ? ჩვენ ავიღეთ სუფთა, კარგად დამწვარი ნახშირი, უფრო სწორად ნაცარი, ფერფლი და შემოვაყარეთ ჩვენს ორქიდეას. ერთი ჩაის კოვზი ყოფნის ორ ორქიდეას. ცოტა, ესე გარშემო. დავამუშავოთ მხოლოდ ის ორქიდეები, რომლებიც არ ყვავია. მოყვავილე ორქიდეა მე პირადად არასდროს დამიმუშავებია, ამიტომ ვერაფერს ვერ გეტყვით, ხოლო რაც შეეხება ესეთ ორქიდეებს დამიმუშავებია. და როგორც თქვი, ნაცარი გამოიყენება ძირითადად ორი დანიშნულებით, ერთი არის კვება და მეორე დეზინფექცია. მე ჯერჯერობით საბედნიეროდ მწერების პრობლემა არ მაქვს, მაგრამ მწერებისა და მავნებლების წინააღმდეგად საკმაოდ კარგი საშუალება არის ნაცარი. და როგორც თქვი, ვიყენებთ საკმაოდ იშვიათად,
თვე ნახევრის წინ გამოვიყენე. Ანუ თვე ნახევარი, ორი თვე უნდა იყოს, სასურველია იყოს შუალედები და კიდევ ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. Უბრალოდ ინტერნეტში წავიკითხე ერთ-ერთ კომენტარში მოყვარული წერდა, რომ აგერ თქვა რაღაც სტიმულატორი დაამუშავა, წყალში გაზავებული სტიმულატორი დაამუშავა ორქიდეა და მეორე თუ მესამე დღეს მორწყა. მეგობრებო, წყალი არის აუცილებელი კომპონენტი, იქნება ეს სტიმულატორი, კვება თუ დეზინფექცია და დამუშავება რაღაც მავნებლების წინააღმდეგ. ანუ ნუ გგონია, რომ რაკი სუფთა წყალი არ არის, ეს არ არის მორწყვა. ეს მორწყვაც არის. თუ ჩვენ მაგალითად ეს ჯერ სტიმულატორები დავამუშავებთ ერთ დღეს და მეორე ან მესამე დღეს მორწყავთ, ეს რას ვაკეთებთ? ნებსი თუ ნებლიეთ, ვაზიანებთ ჩვენი ორქიდეის ფესვებს და ფოთლებს. ძალიან ხშირად გამიგია, რომ აი მოვწყე, თითქოს კარგად ვწყავ და ფოთლები დაურბილდა, წყალი ხომ არ აკლია? არა მეგობრებო, ფოთლების დარბილება, განსაკუთრებით ზედაფოთლების დარბილება არის ასევე ხშირი მორწყვის მიზეზი. ამიტომ მე თითქმის ყველა ვიდეოში ესეთ რაღაცას ვამბობ, რომ მაქვს განრიგი, როდის ვწყავ ჩაყვინთის მეთოდით, ჩაძირვის მეთოდით და მე მას ბანაობას ვეძახი და როგორც წესი მაქვს ხოლმე შუალედი ორ კვირაში ერთხელ ან სამ კვირაში ერთხელ და შუალედებში უბრალოდ ესე უშხაპუნებ ფოთლებს, წყალს. ყველაფერი ეს არის მორწყვა. უფრო ხშირად სახიფათოა. მეგობრებო, ორქიდეისათვის ხშირი ოფნა წყალში სახიფათოა. თუ მაგალითად ჩვენ რეამინაციას, რეაბილიტაციას უკეთებთ წყლით, ეს სხვა რამ არის. გასაგებია, რომ წყალში ყავს ორქიდეა და სანამ ფესვები გამოუვა, იქ არის, ან თუ ფესვები გამოუვიდა და წყალშია და კარგად გრძნობს თავს, ეს იმას ნიშნავს, რომ კონკრეტულად ამ ორქიდეამ გაიარა, რეაბილიტაცია შეეგუა და მისთვის უკვე წყალში ყოფნა არის ჩვეული გარემო. ეს არ ნიშნავს, რომ სხვა ორქიდეებისთვისაც მისაღები იქნება ხშირი მორწყვა ან წყალში ყოფნა. ასე რომ ამ თემასთან დაკავშირებით აქ მინდა მოვრჩე, ანუ როგორ და რანაირად შეგვიძლია გამოვიყენოთ ნაცარი. თუ თქვენთვის ეს საინტერესო აღმოჩნდა, დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში არის სიტყვა subscribe, ან გამოწერა და ზარის სიმბოლო. ეს რას ნიშნავს? რომ ახალი ვიდეოები თქვენთვის ხელმისაწვდომი გახდება ავტომატურ რეჟიმში. ასევე შეგიძლიათ დამილაიქოთ, დამიკომენტაროთ, აუცილებელია თქვენი გამოცდილება და კომენტარები და შენიშვნები. თუ არ მოგეწონათ, პირიქით დისლაიკი გამიკეთოთ, ამით მიხვდები, რომ არსებობს ადამიანი, რომელსაც აქვს ნეგატიური გამოცდილება ამ კონკრეტულ მეთოდთან დაკავშირებით. ჯერჯერობით სულ ეს არის. როგორც ყოველთვის ვიმეგობროთ, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.